Shalom, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვიცი, რომ თქვენ გითხარით, რომ წინა ვიდეო ის იყო ბოლო ვიდეო ამ წელს, მაგრამ მე მინდა სიურპრიზი გაიგეთო და ეს ვიდეო იყოს ბონუსის სახით ყველასათვის თქვენთვის, ვინც იკლებს ბიბლიას, ვინც იკლებს წმინდა წერილებს და ვისაც უყვარს წმინდა წერილები. ძალიან მოკლე ვიდეო მინდა გავაკეთო. ამ ვიდეო ეს თემა მე მქონდა გაკეთებული ადრე სხვა ვიდეოში, მაგრამ მაშინ არც კარგი კამერა მქონდა, მაშინ არც კარგი მიკროფონი არ მქონდა და ამიტომ ასე თუ ისე დღესო გადავავლე ამ ძველ ვიდეოებს, ვფიქრობ რამოდენიმე ვიდეოს განახლება მომიწევს, უფრო დახვეწა თემატურად და მე მგონი არ იქნება ცუდი აზრი. და ვფიქრობ, რომ ჯობია დავიწყოთ დღეს აი ამ თემიდან, რომელიც დღეს გვაქვს, რომელზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ. ეს არის სურპრიზი ბონუსის სახით. მანამდე სანამ უშუალო თემაზე გადავალთ, მინდა თქვენ ყველამ გააზიაროთ, დააკომენტაროთ და გამოიწეროთ ჩვენი არხი. ასევე ილოცოთ ჩვენზე. და ვისაც სურვილი გააქვს ფინანსურად გვერდში დაგვიდგებთ და დაუდგებთ ჩვენ არხს, რათა ჩვენი არხი კიდევ უფრო განვითარდეს და უფრო მეტი და მეტი საინტერესო რამეები შემოგთავაზოთ. კი ბატონო, ამის ქვევით იქნება ვიდეოს ქვევით კომენტარებში იქნება მითითებული ჩვენი საბანკო რეკვიზიტები და შეგიძლიათ იქ გადმორიცხოთ თქვენი რაც თქვენ გულში დევს. მე მინდა გითხრათ, რომ ეს თქვენი ფინანსები მიდის წავაზოთ არხის განსანვითარებლად, რათა არის ისეთი პროექტები, ესეთი ვიდეოები, რომელსაც უბრალოდ ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ არ აქვს ფინანსური სახსრები ამის. მაგალითად, ვამბობთ დოკუმენტური ფილმები ისრაელზე, არქეოლოგიურ მონაცემებზე, რომლებიც არის ისრაელში. ამას უნდა თარგმნა, ამას უნდა დამონტაჟება და ამას უნდა ბევრი დრო და ამიტომ ვითხოვთ ჩვენ ძირითადად ფინანსებს ვამს. პლუს ამას მინდა რომ გქონდეს შენობა, სადაც ჩვენ კვირაში ერთხელ შევძლებთ ლექციების ჩატარებას. ჩვეულებრივი ლექციების ბიბლიურ თემატიკასთან დაკავშირებით, ესეც იცით, რომ თქვენ თანხებთ დაждდება. ამიტომ თუ თქვენ გინდათ, რომ ეს ჩვენი არხი განვითარდეს კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები გქონდეს და საინტერესო პროექტები წარადგინოს, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ ამ ვიდეოს ქვემოთ მითითებულ საბანკო ანგარიშებზე გადარიცხოთ თანხა. მადლობას გიხდით, რომ ხართ ჩვენი გამომწერები. მადლობას გიხდით, რომ გვიყურებთ ჩვენ. მაშასე, ჩვენი ბონუს თემა, რომელიც არის, ეს არის ბიბლიური სახელები. ბიბლიური სახელები, რომლებიც გველაპარაკება იესო ქრისტესთან. ჩემო კარგებო, მე უნდა მიხვდეთ თქვენ. მე იუდაიზმი და ებრაული ფესვები იმიტომ მიყვარს და იმიტომ ვეძიებ, რომ მე ის იესოს მაცნობს. უფრო და უფრო იესოს მაყვარებს. ერთ-ერთმა ადამიანმა მითხრა ადრე, რომ გიორგი, რაც უფრო მე უსმენ შენს განმარტებებს ებრაულ ფესვებთან დაკავშირებით, მე უფრო და უფრო მეტად მიყვარდება იესო. და ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი კომპლიმენტი, სიმართლე რომ გითხრათ. იმიტომ რომ ჩემი მიზანი ეს არის, რომ თქვენ დაგანახოთ ებრაული იესო, ებრაელი იესო და კიდევ უფრო შეგიყვარდეთ იესო და კიდევ უფრო მოგინდეთ მისი გაცნობა და თქვენ ცხოვრებაში რომ შემოვიდეს იესო ქრისტე. ამრიგად დავიწყოთ ბიბლიური სახელები, რომლებიც იესოს ველაპარაკებიან. პავლე მოციქული კოლოსელთა წერილებში ასეთ მუხს გვეუბნება და მინდა წაგიკითხოთ. ეს არის კოლოსელთა ეპისტოლეს პირველი თავის 16-17 მუხლე. ვინაიდან მისი შეიქმნა ყოველი, რაც ცაში და დედამიწაზეა, ხელული და უხილავი, ტახტები და მეფობანი, მართლობანი და ხელმწიფობანი, ყველაფერი მის მიერ და მისთვის არის შექმნილი. ის არის უწინარეს ყოვლისა და ყოველივე მისი დგას. და ეს არის იესო ქრისტე. ანუ პავლე მოციქული გვეუბნება, რომ მიზეზი სამყაროს შექმნისა და კაცობრიობის ადამიანების შექმნისა ეს არის მხოლოდ იესო ქრისტე. ეს არის მიზეზი ყველაფრისა. იესოა ჩემო კარგებო, ყველაფრის მიზეზი და იესოა ყველაფრის მიზანი. მე მინდა რომ თქვენ მიხვდეთ ჩემო კარგებო, რა რისი თქმა მინდა მე. თუ თქვენ რასაც მე გასწავლით და განმარტებას გაზევთ, დაგაშორებთ თქვენ იესოსთან, მაშინ არ მიიღოთ ჩემი სწავლება. ის სწავლება და ეს განმარტება, მაშინ არ მიიღოთ, მაგრამ თუ ჩემი განმარტებული ტექსტი ბიბლია
უფრო კარგად გაჩვენებთ ვინ არის იესო ქრისტე და უფრო მეტად გაყვარებს მის თავს, მაშინ ძალიან კარგია და მაშინ მიხარია ყველაფერი. მაშასე ჩვენ ვთქვით რომ პავლე მოციქული ამბობს რომ იესო ქრისტე არის მიზანი ყველაფრისა და საწყისი ყველაფრისა და აგრეთვე დასასრული ყველაფრისა და ყველაფერი მასზე დგას. მისი დაიწყო ყველაფერი, მისი დამთავრდება ყველაფერი. ეს არის იესო, ეს არის იესოს ცენტრი ყველაფრისა ჩემო კარგებო. ეს მინდა რომ ეს აზრი თქვენ გეტყვით. როდესაც ბიბლიას სწავლობთ, ფოკუსი არ დაკარგოთ იესოსგან. რადგან ძალიან ბევრმა ადამიანმა ვინც დაიწყოს შესწავლა, მათმა სამწუხაროდ დაკარგენ ფოკუსი. მათმა მოვაშორეს თვალი იესოს და გადავიდნენ სხვადასხვა სწავლებებში. ამიტომ მე მინდა თქვენ კარგად ხვდებოდეთ რომ არ მოვაშოროთ თვალები იესოს. ძალიან მომწონს ერთი მართლმადიდებელი მღვდლის ციტატა არის, მინდა მოვიშვერიო. მე მგონი თეოდორ გიგნაძე არის ის ამბობს, არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. და მე ამ სიტყვებზე ვამბობ ამენ. არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. და სწორედ მე მინდა დაგანახოთ ახლა როგორ არის ეს არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. ბიბლიის თავიდან რომ ვიწყებთ კითხვას როგორ ხედავთ ჩვენ იესოს. ხო, საკითხოთ ორი რამე. პირველი ეს არის გენეალოგია, რომელიც გვეუბნება იესო ქრისტეზე და გველაპარაკება იესო ქრისტეზე. მეორე უკვე ის ისრაელის 12 ტომის სახელები, ანუ იაკობის ძეები, რომელიც ჩვენ ვლაპარაკობდით თორის საკვირაო თავში, რომელსაც ქვია ვაეშეფ, ზუსტად აი იმაში არის მოხსენებული 12 იაკობის შვილები და სწორედ მისი სახელები როგორ ლაპარაკობს იესო ქრისტეზე და გველაპარაკება. ამის დანახება მინდა. მაშასე პირველი ეს არის დაბადების მე-5 თავში წერია, ესენი ყველა. ეს არის გენეალოგია ჩემო კარგებო, რომელზეც მე მინდა გელაპარაკოთ და წაგიგითხოთ. და დაკვირვებით მოვუსმინეთ ახლა. პირველი ადამი, ითარგმნა როგორც ადამიანი, შეთი, დადგენილი, ენოში, მოკვდავი, კენანი, წუხილი, მახალელ, კურთხეული, არც ღმერთი, იერით, მაღლიდან ჩაომავლი, ენოქი, მასწავლებელი, მეთუშალეხ, მისი სიკვდილი მოიტანს, ლამეკ, ნანატრი, ნოე, ნეტარებას. ეს არის 10 შთაომავალი ადამიდან დაწყებული ნოემდე. ნოე ამთავრებს ამ 10 შთაომავს, ანუ 10 პიროვნების სახელები ნახსენები. ზუსტად ეს 10 პიროვნება გადმოგცემს მათი სახელები, როგორ მათოთ აი ესეც რამას გვაძლევს, წინადადებას გვაძლევს, რომელიც გველაპარაკება იესო ქრისტეზე. ადამიანი დადგენილი, მოკვდავი, წუხილისათვის კურთხეული ღმერთი მაღლიდან ჩაომავლი, რომელიც გვასწავლის, რომ მისი სიკვდილი მოიტანს ნეტარებას. სწორედ იესო ქრისტეს ჯვარცმა გვასწავლა, რომ ჩვენ ვართ გამოსყიდული. ამაზე მივხვდით. წარმოიდგინეთ, ბიბლიის პირველივე მუხლებში თავისივე გენეალოგიაშიც გველაპარაკება იესო ქრისტეს ჯვარცმაზე და მის მოტანილ გამარჯვებაზე. ისრაელის 12 ტომის სახელები, რომელიც ჩვენ გვხვდება, ესეც დაბადების წიგნში არის. პირველი ძე იყო რეუბინი, თქვენი ცით. მაშასე დავიწყოთ. რეუბინი დაინახე ძე. სიმონი უსმენს. ძალიან ბევრს გონია, რომ სიმონი ნიშნავს მერხევს სახელი. ძალიან ბევრი მქადაგებლები სამწუხაროდ ამაში ძალიან ცდებიან. ყველაფერი ეს არის კოუფილდის ბიბლიის ბრალი, რომელიც შემოიტანა ესეთი განმარტება, რომ სადაც წერია, რომ სიმონი ეს არის მერხევი. არა, ჩემო კარგებო, სახელი სიმონ ნიშნავს სმენას. მოდის ივრითული სახელიდან შემ. შმა, მოსმენა. შიმონ. აი ესა ივრითული სახელი. ანუ სიმონი უსმენს, ლევი ეწებება, იუდა უფალს ადიდებს, დანი განსჯის, ნაფთალი შეებრძოლება, გადი იბედნიერებს, აშერი ინატრებს, ისაქარს ექნება ჯილდო, ზებულონი დაიმკვიდრეს, იოსები მომატება, ბენიამინი მამის მარჯვნივ. ეს ყველა 12 სახელი, რომელიც ჩვენ არის იაკობის შვილების განმარტებით წაგიგიხოთ. მოდი ახლა შევკრათ ეს სახელები, რა წინადადებას გვაძლევს.
დაინახე ძე, რომელიც უსმენს, ეწებება, ადიდებს უფალს, განსჯი შეებრძოლება, იბედნიერებს და ინატრებს. ექნება ჯილდო და იმკვიდრებს, მოემატება და მამის მარჯვენა იქნება. ამ ისრაელ ხაი. მამის მარჯვენა ვინ დაждდა? იესო ქრისტე. და ვის გეგმავს მამის მარჯვენა დაждდომას მომავალში? ჩვენ ყველა იესოს მორწმუნეები დავუძებით მამის მარჯვენა. ეს არის მიზანი, ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, რომ ის არის ყველაფრის საწყისი. მაშასე, ეს იყო ჩემი ბონუსი, გაკვეთილი ბონუს ვიდეოს სწავლება, რომელიც ვფიქრობ თქვენ ძალიან მოგეწონება და ამ ვიდეოს მიზანი იყო, რომ თქვენთვის დამენახებია ის ორიგინალური ენის სიღრმე ბიბლიაში, რომელიც არის და რომლის ცოდნა ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ ინფორმაციას და გვაჩვენებს იესო ქრისტეს თუ რაოდენ დიდებულია იესო ქრისტე, რამდენ დიდებულია ჩვენი უფალი და რაოდენ დიდებული მომავალი ებრაელები ამას ოლამობას უძახიან, მომავალი ცხოვრება, მომავალი სამყარო. რა დიდებული გველოდება ჩვენს. რა თქმა უნდა ჩვენს უფალში იესო ქრისტეში. მაშასე ილოცეთ ჩვენზე, ვისაც გოჩიდგო მაგინათ ფინანსურად რეკვიზიტები ამ ვიდეოს ქვემოთ იქნება. ილოცეთ ქვეყნიერებისათვის, ჩვენი ქვეყნისათვის პირველ რიგში, ილოცეთ ისრაელისათვის, ილოცეთ საქართველოსთვის და გამდექ ახალ წელს გილოცა. და კიდევ ვინც შობას აღნიშნოთ შვიდში, თქვენს დამდეგ შობა ახალ წელს გილოცავთ. მადლობა ყურადღებისათვის, ეს უკვე მართლა ბოლო ვიდეოა ამ წელიწადს და მომავალში რა იქნება, იყოს იმ გამჩენის იმედი. ბიზრათ ჰაშემ. მადლობთ. გაგრძელება იქნება იმის მეტი წყალობით.